როგორ ახარ? არ გაქვს რა ვიცი, კაცო, რა არის ეს შავი ტოტი, რო მშვიდობა. რავი, ამას თუ კარგად ყოფნა ქვია ბიჭო, რა ვიცი. რატო კაცო? ბაბუა გარდამეცვალა. არ მითხრა, რა შე. აგე რა შეხებია. ვიზიარებ, ვიზიარებ, ვიზიარებ. არ დაგმართნია კარგი ამბავი. ხო მართლა ბიჭო? რა სიზავე. სხვა ხო კარგად ყველაფერი. რავი ბიჭო, თუ კარგად ყოფნა ქვია, რა ვიცი. გიორგა რა შევა როგორ არის? რავი, გიორგა სახლი დაეწვა, ხო იცი? სახლი დაეწვა? სახლი დაეწვა ამ ვითი კაცო, ვითი დაეწვა? ლეღვის ნახარში. აა გაჩერდი. აბა, მუყურე შეკაი ადამიანი ვერ დაეწვა, ხო დაანებე რა თავი რა. არა, მაინც თავისი აიჩება. კიდე კაი შეხვდე ბიჭო, მართლა თხოვნა მაქვს შენთან ერთი სათხოვარი მაქვს რა უფრო სწორად. მიდი კაცო, რა. ხვალ არის ჩემი შვილის დაბადების დღე ბიჭო. ხო. ხო და სტუმრები მყავს დაპატიჟებული 1000 ვინმე და არ არის აქე ჩემი შვილი, ხო იცი სწავლობს საზღვარგარეთ არის ეგ და სტუმრები და 1000 ამბავი მაქვს გაკეთებული და შენ შვილს ეცლება რომ ათხოვო? ბიჭო, რა პრობლემაა, კაცო? გვეტყვი და გამოუშვებ, არ არის პრობლემა. ხო ნუ პრობლემა არ იქნება, ერთი რამოდენიმე დაფიქსირდეს რომ დაბადების დღეა ბავშვი და მალე დამიბრუნდი, იმიტომ რომ ხან სიგარეტი მინდა, ხან ლუდი, ხან ბორჯომი რაღაცა ჩავაბრძანე. გიზმაო, პრობლემა არ არის, კაცო. ოხ, ბიჭო. სოსო ხო იცი შენ? სოსო? სოსო ჩემი მეზობელი რო იყო. ო, როგორ არ ვიცი, ხო იცი? ხო, კი. ხო, ცოლი მოიყვანა მაგ. ო, რას ლაპარაკ? მე რამდენი ცოლი მოიყვანა მაგ? მერვე. რატო მოიყვანა? მერვე ცოლი მოიყვანა. ბიჭო, რა არის ეს? ამდენი ცოლი მაინც ტყუილა მყავს, ერთი ბავშვი ვერ გამიჩინესო და ცოლები მაინც ყავდეს ბევრი და ცოლები ჟრიამული მაინც იყო. რას ლაპარაკობ, რა კაია, კაცო რა. არა, არა, როგორ ამდენი? აღარც გადაიღო. გაუმარჯოს თემო, გაუმარჯოს, გაუმარჯოს, გაუმარჯოს. ახ, ბიჭო, საწყალი თემურა, იცანი თემურა მჟავია. თემურა? ჟაკო? საწყალი ბიჭო, რა ცხოვრება ქონდა და რით რა ქოლგი დადის ხერხემალი. ადანებული. რას მელაპარაკები? ო, აბა, ვერ ახედა, რა მოუვიდა? რა მოუვიდა რა? კაზინო, კაზინო. კაცი რო რულეტკაზე ქოლგას დადებ. კაცი რო რულეტკაზე ქოლგას დადებ. დამთავრებული საკითხია შენი, ბიჭო, რა ცხოვრება ძმაო, რა გითხრა, რა, რავი რა, რომელი ერთი მამამისი, ბიჭო, არაჩვეულებრივი პიროვნება, აი ესე იყო, ესე გქონდათ ქონება, ბიჭო. ამა კაზინოში ტვინი არ ქონია მაგას თავში, ტვინი არ ქონია. მაგაზე ხო იცი რა გავიგე? რა გაიგე? მოიცი. ჰა? აა, მაგარი ასე. ერთი სიგარეტს მოვდოთ რა, რა რა. ავნერვიულდი ბიჭო. ისე ვარ, რომ თან ქოლგაში არ ვეწევი, ხო იცი და? ხო იცი კაცო, შემოდი, დასველდები, კაცო, შემოდი ქოლგაში. არ ვეწევი ქოლგაში ბიჭო, ბავშვები და ისინი ხო იცი, ხაერს მერე ვერ ვიყავი და გარეთ მოვწევ შემოვალ. გამიავებ, კაცო, შემოდი. ოჰო ჰო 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 ჰო, რას წევს ამის, რას წევს? ესე თუ გააგრძელე უეჭველი დადებს ამაღამ რა. მაგრა წევს. უ რა დააგრუხუნა ბიჭო? რა იყო? ა გვანიშნა ეტყობა, ა? ვინ გვანიშნა? ზემოდან გვანიშნა. რა გვანიშნა? იწყებაო, გვანიშნა ზემოდან. რა იწყებაო, რაო? კომედი შოუ იწყებაო.